მოგესალ მებით დიაჯიზე, ვერა ბრეჟნევა ადასტურებს, რომ მის პირად ცხოვრებაში ცვლილებებია. მართალია მომღერალი არ აკონკრეტებს ზუსტად როდის დაშორდნენ ის და მელაძე, თუმცა ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ომის დაწყების შემდეგ ვერამ ყველა სკანდალურ ჭორს წერტილი დაუსვა. განქორწინება, ტრანსფორმაცია, მადლიერება, მუსიკა და ხმა, ეს ყველაფერი ჩემს მინი ალბომშია, წერს 41 წლის ქალი სოციალურ ქსელში. შეგახსენებთ, რომ მომღერალმა და პროდუსერმა 2015 წელს იტალიაში იქორწინეს, წყვილის ქორწილს მხოლოდ უახლოესი ადამიანები ესწრებოდნენ, თუმცა მათი რომანი ჯერ კიდევ 2000-იან წლებში დაიწყო, როდესაც ბრეჟნევა სექსუალური ტრიოს ვიაგრას წევრი იყო. კონსტანტინე მელაძის ხალაძე წლების წინ ღიად ისაუბრა მისმა ყოფილმა მეუღლემ იანა სუმმა, რომელსაც კომპოზიტორთან სამი საერთო შვილი ჰყავს. ახლა ვერა ბრეჟნევა საზღვარგარეთ ცხოვრობს, სადაც გადავიდა უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ. როგორც ჩანს, მისი საქმე დაშორების შემდეგ არც ისე კარგად მიდის, რადგან ის მუდმივად უზიარებს დეპრესიულ აზრებს თავის მკითხველს. შინაგან გლოვაში ვიყავი, შიგნით სიჩუმე და სიბნელე იყო. მუსიკა არის მოდა და თუ ღიმილი თუ ღიმოდი, მხოლოდ სახეზე იყო და არა თვალებში, არც სულში, წერს ვერა სოციალურ ქსელში. თავად კონსტანტინე მელაძე ამ თემასთან დაკავშირებით ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებს. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.